Afganistanul Talibanis xelisuflebis damqarebidan 1 tsali gavida. 2021 tsalis 15 avgustos mokmedma prezidentma Ashraf Ghani mkoqana datoba ris shemdegats talibebma xelisufleba ubrzovlalat gadaibares. Talibani pirobasdebda rom koqanashi fundamentur reformebs gaatarebda da martveloba damqaretebuda inkluzivuri mtavrobis shekmnas uzrunelqopda aseve da kalta uflebebs daitsavda tumtsa ერთი წლის განმავლობაში არც ერთი პირობა არ შესრულებულა. 16 წლის კერიშმა რაშიდი ქაბულის სკოლაში სწავლობდა. ხელისუფლებაში ტალიბანის მოსვლის შემდეგ მას განათლების მიღების უფლება ჩამოართვეს. ტალიბებმა საერთაშორისო საზოგადოებისთვის მიცემული პირობა არ შეასრულეს და გოგონებისთვის სკოლები არ გახსნეს. კერიშმა დანებებას არაპირებს და გაკვეთილებს კერძო საგანმანათლებლო ცენტრში ესრება, რომელიც ავღანეთში სულ რამდენიმეა. ცენტრში მოსახვედრად გოგონებს იუსტიციის სამინისტროს ნებართვა სჭირდებათ. Mindeți armatebuli jurnalisti gamauide de ce îmi scoie anasfem sahuro, risuisat staula sajiro, ganat la bismire baris adamianis fundamentul iupleba dais arunda izgudebodes. Eski 31 წლის მონე სამუბარესია, რომელსაც საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრის ხარისხი აქვს. Გასული წლის აგვისტომდე ის ფინანსთა სამინისტროში მუშაობდა. Სამსახურში სიარული მას ტალიბანმა უძალა, რის შემდეგაც ქალთა უფლებებისთვის დაიწყო ბრძოლა. ბოლო 1 წლის განმავლობაში მან 20-მდე საპროტესტო აქციაში მიიღო მონაწილეობა. Usamartlobas ar შევეგუებით და ჩვენი უფლებებისთვის უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ვიბრძოლებთ. Ჩვენ წინ უნდა აღუდგეთ ირანიას, რომელიც ტალიბებმა მოგვახვიეს თავს. Ჩვენ გსურთ თავისუფლება, სამართლიანობა და თანასწორობა, რასაც ქვეყნის ყველა მოქალაქე იმსახურებს. 45 წლის გულესთან საფარიკი ავღანეთში ხელისუფლების შეცვლამდე პოლიციაში მუშაობდა. ახლა ის იძულებულია ხუთსულიანი ოჯახის გამოსაკვებად სახლები დაალაგოს. 2021 წლის აგვისტომდე პოლიციაში 20,000-მდე ქალი მსახურობდა. მათი უმრავლესობა სამსახურიდან დაითხოვეს. Ჩემი სამსახური ძალიან მიყვარდა, ბედნიერი ვიყავი, რომ პოლიციელის ფორმა მეცვა. Მოვიდნენ ტალიბები და სამსახურში სიარული აგვიკრძალეს. Ახლა იძულებული ვარ დილიდან საღამომდე დამლაგებლად ვიმუშაო, რომ ოჯახი გამოვკვებო. Ოჯახის გამოკვება რიგითი ავღანელებისთვის ბოლო 1 წელია სერიოზულ პრობლემად იქცა. ქაბულის საბავშვო ჰოსპიტალის ექიმი მოჰამედ აშრაფი ამბობს, რომ არასრულწლოვან პაციენტთა უმრავლესობა კლინიკაში არასრულყოფილი კვების გამო ხდება. ბავშვთა კვების საკითხი ავღანეთში ყოველთვის პრობლემატური იყო, თუმცა ხელისუფლებაში ტალიბების მოსვლის შემდეგ ვითარება უკიდურესად დამძიმდა. UNICEF-ის მონაცემებით ქვეყანაში 5-მდე ასაკის მილიონზე მეტი ბავშვი არასრულყოფილად იკვებება. Ცხოვრების პირობები ქვეყანაში დღითი დღე უარესდება. Რაც უფრო მაღალია სიღარიბის მაჩვენებელი, მით უფრო მეტი ბავშვი ხვდება საავადმყოფოში. Მათი ისტორიები ერთმანეთს გავს. მშობლები მათ გამოკვებას ვერ ახერხებენ. Ავღანეთის დედაქალაქი ტალიბებმა გასული წლის 15 აგვისტოს დაიკავეს. Მას შემდეგ, რაც მოქმედი ხელისუფლება მათ უბრძოლველად დანებდა. Ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი აშრაფ ღანი კი ქვეყნიდან გაიქცა. Დრამატულ მოვლენებს წინ უძღოდა თეთრი სახლის ლიდერის განკარგულება. ბაიდენის ბრძანებით პირველმა ის ავღანეთიდან ამერიკული სამხედრო კონტინგენტის გაყვანა დაიწყო. 31 აგვისტოს ქვეყანა ბოლო ამერიკელმა სამხედრო მოსამსახურემ დატოვა, რითაც ავღანეთში ამერიკელების 20-წლიანი მისია დასრულდა. ოქტომბერში ტალიბებმა დროებითი მთავრობის შემადგენლობა გამოაცხადეს, რომელსაც მოჰამედ ხასან ახუნდი ჩაუდგა სათავეში. ხელისუფლებაში უბრძოლველად მოსული ტალიბანი უმძიმესი ეკონომიკური კრიზისის წინაშე აღმოჩნდა. შეერთებულმა შტატებმა და დასავლეთის ქვეყნებმა ქაბულს დაფინანსება შეუწყვიტეს და ავღანეთის საბანკო აქტივები გააყინეს. ტალიბანის ხელმძღვანელობა ცდილობდა დასავლეთის დარწმუნებას, რომ ქვეყანაში ფუნდამენტალისტურ მმართველობას არ დაამყარებდა, თუმცა არც ინკლუზიური მთავრობის შექმნის და არც ქალთა უფლებების დაცვის პირობა არ შეუსრულებია. მარტში ტალიბებმა გოგონებისთვის საშუალო სკოლების გახსნაზე უარი თქვეს. ქალებს სახის დაფარვა აიძულეს და თანხლები მამაკაცის გარეშე კუჩაში სიარულიც აუკრძალეს. ქალების საკუთარი უფლებების დაცვას საპროტესტო აქციები ცდილობენ. ერთ-ერთი ასეთი აქცია ტალიბებმა გუშინ ძალის გამოყენებით დაშალეს და რამდენიმე აქტივის ფიზიკურადაც გაუსორდნენ.